გამარჯობათ. დღეს მინდა გაგაცნოთ ძალიან საინტერესო ყვავილოვანი მცენარე ჰიბისკუსი. ლათინური სახელწოდება, ხოლო ხალხში გავრცელებული არის ჩინური ვარდის სახელით. უამრავი ჯიში არსებობს, მიეკუთვნება ბალბისებრთა ოჯახს. საინტერესო ჩემთვის ეს ყვავილოვანი მცენარე იმიტომ არის, რომ არსებობს როგორც ოთახის სახეობები, ასევე ეზოს გასალამაზებლადაც უამრავი გავრცელებული ჯიში არის. არსებობს როგორც ხის ფორმის ჰიბისკუსები, ანუ ხის ფორმით იზრდებიან, შეგვიძლია როგორც ბუჩქი ისე გავზარდოთ თუ შევკრიჭავთ, ასევე მძინარა ჰიბისკუსები. მძინარა ჰიბისკუსები თვითონ გვეუბნება სახელი, რომ შემოდგომაზე იძინებენ და გაზაფხულზე იღვიძებენ და გაზაფხულის ბოლოდან იწყებენ ყვავილობას და მთელი ზაფხული ყვავიან და ძალიან ალამაზებენ ეზოებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ყვავილით გამოირჩევა ეს მძინარა ჰიბისკუსები და ანათებენ ეზოს, ასე რომ ვთქვათ. თან რამოდენიმე ფერი არსებობს და თუ სხვადასხვა ფერს ერთად დავრგავთ, ძალიან ეფექტური არის ეზოში, მინდა გითხრათ. რაც შეეხება ეზოს ჰიბისკუსებს, უფრო მარტივი მოსავლელები არიან ვიდრე ოთახის ჰიბისკუსები, უპრეტენზიოდ იზრდებიან ეზოში. მთავარი არის ტენი არ მოვაკლოთ, სწორად გავკრიჭოთ და უხო ყვავილობას მივიღებთ ყოველთვის და დაამშვენებს მოკლედ ეს ყვავილოვანი მცენარე ჩვენს ეზოს. და მე გირჩევდით, რომ მოიძიოთ, მართლაც უამრავი ფერი არსებობს, მრავალფეროვნებას შემოიტანთ თქვენს ეზოში მათი მრავალფერი ყვავილები და თქვენს დატკბებით მათი ყვავილობის დროს მოკლედ. და რაც შეეხება ოთახის ჰიბისკუსს, აქ შედარებით რთულად არის საქმე, იმიტომ რომ ოთახის ჰიბისკუსები არიან სითბოს მოყვარული ყვავილები, ვერ დავტოვებთ გრილ ოთახში, აუცილებლად უნდა გამოვაზამთროთ თბილ ოთახში. შეგვიძლია აი სადაც გამათბობელი გვაქვს ჩართული იმ ოთახშიც ვამყოფოთ, მაგრამ აუცილებლად გამათბობელისგან მოშორებით უნდა დავდგათ. აუცილებლად განათებული ადგილი არის საჭირო ჰიბისკუსების კარგად განვითარებისთვის, მაგრამ პირდაპირ მზის სხივები ფოთლებს დაუზიანებს, დაუწვავს, ამიტომ პირდაპირ მზის სხივები სადაც ურტყავს იმ რაფაზე ვერ დავდგამთ. ოთახის ჰიბისკუსების აყვავება თუ გაგვიჭირდება, ან კვირტი დაიწყებს ცვენას, ან არ გაიშლება დროზე, ან საერთოდ არ გამოისხამს კვირტს, უკვე უნდა მიხვდეთ, რომ აუცილებლად უნდა გავანოყიეროთ სასუქით. არსებობს სპეციალურად ჰიბისკუსის ასაყვავებლად სასუქი, რომელიც უნდა ვიციოთ ინტერნეტის მეშვეობით და გავნოყიეროთ მოკლედ ამ სასუქით აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჰიბისკუსის მოვლას, უკვე განათებაზე აღვნიშნეთ, ნიადაგს რაც შეეხება, ანუ ჩვეულებრივი ფოთლოვანი მცენარეებისთვის განკუთვნილი ნიადაგი არის საჭირო, აუცილებლად ნეშომპალი შერეული, გადამწვარი ნაკელიც და მცირედი ქვიშასაც თუ აურებთ, კარგად იგრძნობს მოკლედ ეს მცენარე ჩვენთან თავს. გამრავლების პროცესს რაც შეეხება, ოთახის ჰიბისკუსები შეგვიძლია გავამრავლოთ კალმით. ყველა საუკეთესო დრო არის გაზაფხული, ანუ კალამს ვაჭრით მცენარეს, დებთ წყალში და ველოდებით ფესვის გამოსვლის პროცესს და როგორც კი ფესვს კარგად განავითარებს, მაშინვე გადავიტანთ შესაბამის ნიადაგში. ხოლო რაც შეეხება ეზოს ჰიბისკუსებს, ეზოს ჰიბისკუსები მრავლდება როგორც კალმით, ასევე თესლის მეშვეობითაც, მაგრამ თესლით თუ გავახარებთ ეზოს ჰიბისკუს, 2-3 წელიწადი ყვავილობას არ მოგვცემს. ეხლა ცოტა შევეხოთ ჰიბისკუსის მორწყვის პრინციპს, ანუ ოთახის ჰიბისკუსები გაზაფხულზე და ზაფხულზე უხვად უნდა მოუწყოთ, ამ ტენიანი უნდა ქონდეს ყოველთვის ნიადაგი და აუცილებლად ნადგომი წყლით უნდა მოუწყოთ, აუცილებლად, ანუ 2-3 დღე მაინც უნდა იყოს დამდგარი რაიმე ჭურჭელში ის წყალი, რომელთაც ჰიბისკუს მოუწყავთ. პრობლემები ამ ყვავილთან დაკავშირებით ბევრი არის.
ეხმარებს, იმიტომ რომ მავნებლებს საკმაოდ იზიდავენ. ამათი მტერი არის საშინელი ტკიპები, ბუგრი და ერთ-ერთი მოუშორებელი ჭირი, ასე რომ ვთქვათ, მცენარეების მტერი ფრთათეთრა. თუ შევამჩნევთ მოკლედ ამ პარაზიტებს ოთახის ჰიბისკუსის ფოთლებზე, აუცილებლად მცენარეთა დაცვის მაღაზიაში უნდა მოვიდეთ შესაბამისი სი პრეპარატი და შევწამლოთ და გადავარჩინოთ ჩვენი ყვავილოვანი მცენარე. თან მით უმეტეს მიდაგითხრათ, რომ ოთახის ჰიბისკუსების უამრავი ფერი არსებობს. ეხლა ყვავილობის პერიოდი არ აქვს, მაგრამ მე ჩემი პირადი კოლექციიდან ფოტომასალით შემიძლია გაჩვენოთ, როგორ ყვავილობდა ჩემთან ჰიბისკუსები, რომლებიც კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ გაზაფხულიდან იწყებენ ყვავილობას და შემოდგომის დასასრულს მომდე თუ შეუქმნით შესაბამის პირობებს, კარგად მოვლით, არასოდეს არ გვიღალატებს და გაგვახარებს ყვავილობით. ეხლა მინდა დაგემშვიდობოთ და მომდენო რუბრიკაში წარმოგიდგენ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ტროპიკულ მცენარეს, შეფლერას. დაგველოდეთ ნახვამდის.